მოუწევს თუ არა კალაძეს პროკურატურაში გამოკითხვაზე მისვლა ოპოზიცია შოთაძისგან თბილისის მერიის მხრიდან სავარაუდო გაფლანგვის საქმეზე გამოძიების შედეგების გასაჯაროვებას მოითხოვს. ირკვევა, რომ პროკურატურა მერიაში შესაძლო კორუფციული გარიგების ფაქტებს იძიებს. ლაპარაკია პირადად კალაძის მიერ ხელმოწერილ დოკუმენტებზე. სისხლის სამართლებრივი დევნა ეხება წყნეთის ნაკვეთების გაცვლას თბილისში გაცილებით მაღალი ღირებულების მქონე მიწებზე, რის შედეგადაც სავარაუდოდ თბილისის ბიუჯეტმა მილიონობით ლარით იზარალა. თემა თავდაპირველად ტევე-პირველმა გააშუქა. Დღეს კი საკრებულოში ოპოზიციის მიმართვის საფუძველი გახდა. Тбилисис мэри Кахи Каладзе морик скандал шеехвева. Прокуратура мэриис мхридан сахамцепо конебис гафлангвис сакитхс идзиебс. Документебс ки ромлебит сакмеши девс хелс тават Тбилисис мэри Каха Каладзе ацерс. Сакалако сасамартлос ганчинебаши вкитхулобт ром гамодзиеба сисхлис самартлис кодексис 2 мухлит мимдинареобс. Тбилисис прокуратурис сагамодзиебо самамартлос армоебаши сисхлис самартлис сакме самсахуреобриу мдгомареобис гамоқенебит диди оденобит сахамцепос кутнили конебис мартхс сацинаахмдего гафлангвиса да самсахуреобриу უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე. Სასამართლო მიიჩნევს, რომ არსებობს საკმარისი მონაცემები ფაქტებისა და ინფორმაციის ერთობლიობის სახით, რომელიც შეეხება მოცემულ სისხლის სამართლის საქმეს და წარმოდგენილია პროკურორის მიერ, რომ აღნიშნული ქონების მიმართ შესაძლოა ჩადენილია დანაშაული ან და იგი დანაშაულებრივი გზით არის მოპოვებული. Сакмет წყნეთში სატყეო ზონაში არსებულ ორ მიწის ნაკვეთს უკავშირდება, რომლებიც 156.000 ლარად მოქალაქე თეიმურას სინარიძე მიყიდა. Ის, რომ მიწა სატყეო ზონაში იყო და მასზე ვერაფერს ააშენებდა, იცოდა, თუმცა გარიგება სახელმწიფოსთან მაინც დადო. შეძენიდან ორი თვის თავზე კი სინარიძე მერიისგან მიწის ნაკვეთის გაცვლა ითხოვა, მიზეზად კი ის დაასახელა, რომ ტერიტორიაზე მშენებლობის საშუალება არ ეძლეოდა და ამის გამო დაზარალდა. გაცვლის მოთხოვნას კი დაურთო ناკვეთების შეფასების დასკვნა. Რომლითაც მიწა გადახდილ თანხაზე გაცილებით მეტი $900,000 ღირებულების გამოდიოდა. Ამ დასკვნის მიუხედავად 156.000 ლარად შეძენილი ორი მიწის ნაკვეთი მერიამ დაჩქარებულ ვადებში ისე გაუცვალა თბილისის ტერიტორიაზე არსებულ რამდენიმე ნაკვეთში, რომ თანხის დამატება არ მოუთხოვია. Синаридзис сахалзе диди оденобит конеба фиксирდება, თუმცა თავად ვარკეთილში ცხოვრობს. Миссия თუ არა რეალურად Синаридзис сахалзе რეგისტრირებული უძრავი ქონება, თუ იკვეთება ფაქტიური მფლობელობა. Амис გასაგებად ჩვენ დღეს საქმის ფიგურანტს სახლში მივაკითხეთ, თუმცა ის ადგილზე არ დაგხვდა. Მოგვიანებით კი სატელეფონო საუბარში გითხრა, რომ ამ თემაზე საუბარი არ სურდა. Რამდენიმე შეკითხვა მაქვს აი მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ Прокуратура დედაქალაქის ქონების გაფლანგვის საკითხეთ მხოლოდ მას შემდეგ დაინტერესდა, რაც გამოძიების დაწყების მოთხოვნით უწყებას ოპოზიციამ მიმართა. თბილისში მდებარე ნაკვეთები, რომლებიც გაცვლის გზით სინარიძის საკუთრებაში აღმოჩნდა, ამ დროისთვის დაყადაღებულია. Მიუხედავად იმისა, რომ ის ამ დრომდე უარყოფს ამ ფაქტს, რომ თითქოს და რაიმე გამოძიება მიდის პროკურატურის მხრიდან, ჩვენ ხელში გვიჭირავს ოფიციალური დოკუმენტი და ეს გახლავთ სასამართლოს განჩინება, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ აი ამ წუთებშიც მიმდინარეობს სწორედაც ეს სისხლის სამართლებრივი საქმე. აქ მონაწილეობენ უმაღლესი თანამდებობის პირები, კალაძის და მისი მოადგილეების ჩართულობის გარეშე ეს მონაწილეობა შეუძლებელი იქნებოდა და ჩვენ ნახეთ, რომ ყველა კომპონენტი, რომელიც აი ამ ტრანზაქციაში არსებობდა, იწვევს კითხვის ნიშნებს. Каладзе ირწმუნება, რომ სახელმწიფო ქონების განკარგვა აუქციონის საშუალებით ხდება. Мэри ამტკიცებს, რომ შოთაძის უწყებას მერიის არც ერთი თანამშრომელი გამოკითხვაზე არ დაუბარებია. Ეს არის ტყუილი. დედაქალაქის მერიის არც ერთი თანამშრომელი არც დაკითხვაზე ყოფილა და არც არავის არ დაუბარებია. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ ვიცი სად რა არის დაწყებული და საერთოდ არ მაინტერესებს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დედაქალაქში მუნიციპალიტეტში არ ვიცი, შეიძლება იყოს შენობა ნაგებობა, შეიძლება იყოს მიწის პარკი, მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული ქონების განკარგვა ხდება მხოლოდ და მხოლოდ აუქციონის საფუძველზე. Савараудо коррупციულ გარიგებაზე ახლა გამოძიება მიმდინარეობს. Вин გამოკითხა прокуратурам და რა ეტაპზეა გამოძიება? Ამ კითხვით ჩვენ შოთაძის უწყებასაც მიმართეთ, თუმცა პასუხი არ მიგვიღია.